მოგესალმებით, თქვენ უყურებთ პოდკასტს ვეძებ. ამჯერად ეთერ კეკელიასთან ერთად. გერჩივნა მიუხედავად იმ იმედგაცრუებისა, რომ გენახა? აუცილებლად. რატომ აყავთ ბავშვები? იმიტომ რომ უნდათ მიტოვებულ ბავშვზე ზრუნვა, თუ უნდათ რომ საკუთარი რაღაც დაიკმაყოფილონ? იცი როგორი კითხვები გავიარე? ურთულესი კითხვები ჩემი შვილისგან. ქალმაო, რომელმაცო სამშობიაროში დამტოვაო და გაიპარაო და ერთი დღე არ უბრძოლიაო ჩემთვის, რა პუნქტში უნდა ვნახო? შენ იცი ის ვინც არის? აა, იცი ვიპოვე. შეაყვანილო. აი შენ დედაშენს არ უნდიხარ. დასცინა, რომ შენო აყვანილი ხარო. დედაჩემს ესე გავხედე, უთხარი რომ მეთქი, დედა მეთქი მე რომ მომპარო შენ თავი, მეთქი შენ ხო მიპოვი ხო? მეუბნეოდა რომ აი მეც მინდა რომ გენეტიკური დედა გავიცნო. რაღაცნაირად მაქვს დედაჩემის მიმართ დანაშაულის შეგრძნება. დედაჩემს მამაჩემის ფოტო მაქვს შემოსასვლელში და ვერ ვუყურებ ხოლმე. ძალიან რთულია ამდენი წელი შენს უსაყვარლეს არსებას უმალო რაღაცა. მიდი აბა დასვიკითხები ხუთი კითხვა რაც გინდოდა დედაშენის. შენ დედაჩემის რა. დედაშენის გეკითხვა. როგორ მიხვედი იქამდე რომ მოგინდა ბავშვის აყვანა? არ ვიცი, როგორ შეიძლება გაზრდილი გამზადებული შვილი არ გინდოდეს. უთხარით დედებო, შვილებს კი. უთხარით სიმართლე. მძიმე არის და მაგრამ სიმართლეს არაფერი არ ჯობია.